და ერთგული თიბისის საყოველთაო ლოიალობის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ერთგულ ქულებს ნებისმიერი ბარათით გადახდისას აგროვებ. Თუ გაქვს თიბისის ბარათი და იწყებ გამოყენებას, ან უკვე იყენებ აქტიურად, შენ ავტომატურად ხდები ერთგულის მომხმარებელი და სარგებლობ სპეციალური ერთგული შეთავაზებებით, რომ უფრო მეტი ქულა დააგროვო. Უფრო მეტი მონებრევია დეტალურად ჩვენი სტუმარი თიბისის მომხმარებლების საბანკოს გამოცდილების გუნდის კაპიტანი სალომე აფხაზავა მოგვიყვება. დილა, მშვიდობისა, სალომე. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე როგორც მომხმარებელი მიგროვდება, მესიჯებით ვგებულობ ყველაფერთან. Машин ველოდები მოდის თუ არა? მოდის თუ არა SMS-ი და ბუნებრივია ჩვენი მაყურებლისთვის კიდევ უფრო მეტი დეტალი მინდა რომ გახდეს გამჭირვალე და საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან პრაქტიკულია ეს ყველა. ბატონო, დილა, მშვიდობისა პირველ რიგში. Როგორც ახსენეთ, ერთგული არის ჩვენი საყოველთაო ლოიალობის პროგრამა და ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის, რომ ჩვენ მომხმარებელს შევთავაზოთ მრავალფეროვანი არჩევანი პარტნიორების მხრივაც, ასევე დამატებითი სხვადასხვა შეთავაზებებით და სწორედ ასეთ შეთავაზებაზე სასაუბროთ მოვედით თქვენთან, რომ კიდევ უფრო საინტერესო აქციების შესახებ ვაცნობოთ ჩვენს მომხმარებელს და თქვენს. ეს ეხება სუპერმარკეტებს ყოველ კვირა დღეს. სუპერმარკეტებში ჩვენს მომხმარებელს შეუძლია რომ გადაიხადოს თიბისის ნებისმიერი ბარათით, არ აქვს მნიშვნელობა რომელ ბარათს ფლობს. და დააგროვებს დახარჯული თანხის 10% ერთგული ქულების სახით მომენტალურად დაერიცხება როგორც ახსენეთ. მაქსიმალური არის ლიმიტი დღის განმავლობაში 20 ერთგული ქულა. ნებისმიერ სუპერმარკეტში გადახდისას გროვდება ეს ქულები. კი ბატონო, ასაც გეტყვით, სუპერმარკეტების ჩამონათვალი არის შემდეგი: ეს არის კარფური, ორინაბიჯი, მაგნიტი, დეილი და გვირილა. და მე თანხმობთ, რომ თელ საქართველოს მოიცავს, ფაქტურად ყველა უბანში არის, ყველა ქალაქში, ყველა სოფელში თითქმის. და აქედან გამომდინარე, ჩვენი ერთგული ქულების დაგროვება კიდევ უფრო მარტივი არის ჩვენი მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ მე მგონი სუპერმარკეტები ყოველს ფაქტიურად ყოველდღურად გვჭირდება და აქედან გამომდინარე უფრო მარტივი არის ერთგული ქულების დაგროვება. თან ეს ერთგული ქულები არ არის მხოლოდ ქულები. ნამდვილად არ არის. არ არის ასე და ალბათ აინტერესებს მაყურებელს თუ თითო ქულა რა ლარის ოდენობას შეგვიძლია რომ ვივარაუდოთ. ერთი ერთგული ქულა უდრის ერთ ლარს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ერთ ლარზე მეტიცა, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენს პარტნიორ ობიექტებში ხშირად გვაქვს შეთავაზებები, ფასდაკლებები ერთგული ქულების გადახდისას და ამ შემთხვევაში გამოდის რომ მომხმარებელს ერთ ლარზე მეტიც კი აქვს. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ისე შემიძლია 20 ლარი დავაგროვოთ, ხო მას? კი ბატონო. კარგი, დავაგროვეთ ეს ფულები, როგორ გამოვიყენოთ? გამოყენებაც არის ძალიან მარტივი. შეგიძლიათ რომ ჩვენს პარტნიორ ობიექტებში გადაიხადოთ ერთგული ქულებით უმარტივესად, როგორც აღნიშნე, ფასდაკლებებით ისარგებლოთ და ძალიან მარტივად, ანუ გუშინ ჩემ თავზე რაც დამემართა, ის შემიძლია გამოსდილება გავუზიარო ჩვენს მაყურებელს. გუშინ რაღაც მაღაზი კონკრეტულ მაღაზიაში ვიყავი, მომეწონა ზედა, მოგეხსენებათ რამდენ ეთერში მიწევს ყოფნა და გადახდისას გამახსენდა რომ მე მაქვს ერთგული ქულები. კი ბატონო. ეს დაგროვებული ერთგული ქულებით გადავიხადე და არაჩვეულებრივი შენაძენი გავუკეთე საკუთარ თავს. ნამდვილად. ანუ ძალიან მარტივია ამ პირობების მორგება ჩვენს თავზე. თავარია სულ გახსოვდეთ ჩამონათვალი მარკეტების, სადაც უნდა სუპერმარკეტები, სადაც უნდა შევძანე და დაიგროვოთ და გარდა იმისა, რომ თქვენთვის საჭირო ნივთებს მარკეტ შეიძლება მე რა ერთგულ ქულებს კიდევ უფრო სარფიანად გამოიყენოთ. ნამდვილად. და გარდა ამ სუპერმარკეტებისა სხვაგანაც ხომ შეგვეძლია რომ ქულები დავაგროვოთ? კი, კი, კი. აი რა განსხვავებაა სხვაგან დაგროვებულ ქულასა და კონკრეტულად აი ამ სუპერმარკეტებში? კი ბატონო, გეტყვით. ეს არის აქცია, რომელიც დამატებით არის, სადაც მომხმარებელი უფრო მეტ ერთგულ ქულას აგროვებს, ანუ 10% დამეთანხმებით სუპერმარკეტებში განსაკუთრებით ძალიან კარგი შეთავაზება არის, მაგრამ ყოველდღიურობაში, ანუ არ არის აუცილებელი რომ მხოლოდ კვირა დღეს სუპერმარკეტებში მივიდეთ, ნებისმიერ ტრანზაქციაზე შეუძლია მომხმარებელს რომ დააგროვოს ერთგული ქულები და პლუს ჩვენს პარტნიორ ობიექტებში თუ ჩვენს პარტნიორ ობიექტებს ესტუმრებიან,
დამატებით კიდევ სარგებელი ექნებათ და უფრო მეტ ერთგულ ქულას დააგროვებენ. Ძალიან ბევრი პარტნიორი ობიექტი გვაქვს, რომლის ჩამონათვალიც შეუძლია მომხმარებელს რომ იხილოს ერთგული ჯიზი ან ჩვენს mobile bank-ში, ერთგული სპეციალური გვერდი გვაქვს, სადაც გამარტივებული არის ჩამონათვალი და აქციების შესახებაც შეუძლიათ მომხმარებელს ნახონ და ასევე პარტნიორების შესახებ. არის, რა ვიცი, ბენზინგან სავარცადგურები, აფთიაქები, ტანსაცმლის მაღაზიები, აი ყველა სექტორს მოვიცავთ, კი ბატონო. კი, ასევე სასტუმროები და ძალიან კარგი შეთავაზებები გვაქვს ყველგან. ის რა მეტარსებს, ყველა ტიპის ბარათზე გროვდება ეს ქულები თუ კონკრეტული ბარათები უნდა გქონდეს ამისთვის? თავარი თიბისი ეწეროს? თავარია რომ თიბისის ბარათი იყოს და არ აქვს მნიშვნელობა რომელი ტიპის ბარათი იქნება და აუცილებელია ერთის უნდა აღნიშნოს რომ თიბისის პოსტერმინალზე მოხდეს აუცილებლად გადახდა და მე მომხმარებელს მოუწოდებ რომ ყოველთვის მოითხოვონ თიბისის პოსტერმინალი თუ უნდათ რომ დააგროვონ ერთგული ქულები. ხო რა არ გეგონოთ მე რომ აი მიხდით და უცბად აი სა რატო არ მერიცხება, ამიტომ ვიყავით ყურადღებით. ვიცით რა მაინტერესებს ზოგადად, როდის დაიწყო ეს ამბავი და მე თუ დღეს შევიძინე თიბისის ბარათი, არ ვიყავ მომხმარებელი, არ მქონდა შესაბამისად და დღეს გავხდი ამ ბარათის ფლობელი. დღესვე შემეძლება უკვე ამ ქულების დაგროვებაზე ფიქრი? კი ბატონო, თუ დაიწყებთ ბარათის გამოყენებას, შეგეძლება დღესვე რომ დააგროვოთ ქულები და იმასაც აღნიშნავ, როგორ უნდა შეიძინოს მომხმარებელმა ბარათი, სხვადასხვა როგორც მოუხერხდებათ, სხვადასხვა ალტერნატივებს თავაზობთ. შესაძლებელია mobile bank-იდან რომ შეიძინონ ჩვენი ბარათები, ასევე call center-ში დაგვიკავშირდნენ და call center-ის საშუალებით, კი ბატონო, და ასევე საკურიერო სერვისიც გვაქვს იმისთვის, რომ არ მოუწიოთ ფილიალში მოსვლა ან ციფრული ბარათიც რომ მაშინვე, კი ბატონო, ან მაშინვე კონდეთ ბარათი და ჩვენს ფილიალებში, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ფილიალში შეუძლიათ რომ მოგწანდნენ და შეიძინოთ. კი, ბარათის აღება ძალიან მარტივია და შემდგომ ფულების დაგროვება ძალიან მარტივი ყოფილა, როგორც გავიგეხმა, რა ვიგო თიბისის ბარათი და აუცილებლად ეთერიდან გადის. აქედან მე მოვიდა. აქედან მე გათავისუფლდი. დიდი ვარ აქედან. აქცია დიდი ხანი გრძელდება და ამიტომაც ღირს ნამდვილად. რამდენ ხანს გრძელდება? განსაზღვრული არ არის დასრულების თარიღი, შესაბამისად დიდი ხანი შეუძლია მომხმარებელს ამ შესანიშნავი აქციით ისარგებლოს და ძალიან ბევრი ფულა დააგროვოს. ამიტომ აი მართლა ისე დროს ისეთი მაგალითები მახსენდება, ისე დროს წამდგომია ეს ერთგული ქულები, ისე დროს რომ აი ვერც კი წარმოვიდგეთ, აი ახალ წელს ყოველას მოეხსენება თუ რამდენ ადამიანს რამდენამეზე გუწევს ხოლმე ზრუნვა და ფიქრი, ხო რომ იქ ის არ დაგჭეს, იქ სახლის სამზადზე, იქ მეგობრები, იქ ოჯახის წევრები, რაღაც რაღაცა. ამ შემთხვევაში ჩვენი თავისთვის ვერ გამოყოფთ ხოლმე თანხას. და დაგროვებული ერთგული ხულები და ისე მისი ამბებია. ისეთი პატივი მიცია საკუთარი თავისთვის, რომ აი ეს მოულოდნელად მაქვს ხოლმე აი ამ ბედნიერების განცდა რა, იმიტომ რომ მე მახსენდება რომ არის და მოდი ახლა რაღაც შორს წავით დაქვეა და ხო, ჩემი გამოცდილებით გირჩევდი ზურფას ტელემაყურებლებო, იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ყველაფერზე ბარათებს ხმარობთ, დიდი ხანია აღარ გვიწევს ესე კეშის გამოყენება და ხო, როდესაც შეგვიძლია საკუთარ თავს სარგებელი მოუტანოთ, რატომაც არა. რატომაც არა, ნამდვილად ასე. მოდი კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ ის სუპერმარკეტები, სადაც აი უფრო მეტი ქულა შეიძლება რომ დავაგროვოთ. კი ბატონო, ეს არის კარფური, ორი ნაბიჯი, მაგნიტი, დეილი და გვირილა. კი ბატონო, მთელი საქართველოს მასშტაბით შევხვდები ამ ჰიპერმარკეტებს და შეგვიძლია რომ დავაგროვოთ მოკლედ. ჩვენ მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ ის დაგელოდებით, დაველოდებით შემდეგ სტუმრობას.